Კულტურისა და შემოქმედების ცენტრში ტარდებოდა მხატვრების გამოფენა, სადაც ღებულობდა მონაწილეობას ჩემი შვილი ნინო კაპანაძე. Როგორც მამა, ვალდებულად ჩავთვალე თავი მივსულიყავი და შემეხედა სხვა ნაშრომსაც, მათ შორის ჩემი შვილის ნაშრომსაც. Მაგრამ აბსოლუტურად სხვა სიტუაცია დამხვდა ბატონი ბუცხრიკიძე, მაჟორიტარობის კანდიდატი. Чем да унебурат, гавхте мис момцре, რომ ატარებდა წინასაარჩევნო კამპანიას, კერძოდ იქ იყო საუბარი ბიულეტინებზე, როგორ შეიძლება და ბიულეტინების მოხმარება და ასე შემდეგ. ის ხელმძღვანელს ბატონ იულიჭელიძეს ამ გამოფენის